მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? ეხლა ჩემს ცხოვრებელ მანგანაში ჯახჯახებ და თან თქვენ შემოგიერთდით, იმიტომ რომ საინტერესო რაღაც მინდა გავარკვიოთ თქვენთან ერთად, მეგობრებო, მარტო არა თქვენთან ერთად. Facebook-ზე ძალიან საინტერესო რაღაც დადა ჩვენმა მეგობარმა. მე Facebook-ზე გადადით ჩემთან და ნახეთ თუ ვინ გააზიარა ეს პოსტი. და მისმა პოსტმა მოგესალმები, შემომიერთდა ერთი მისმა პოსტმა, ესე იგი Facebook-ზე შეგიძლიათ ნახოთ თუ რომელმა ქალბატონმა გააზიარა ეს პოსტი. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამ ქალბატონის სახეს და გვარს ახლა არ დავასახელებ, შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემს Facebook გვერდზე და ნახოთ ეს კალენდარი, რომელმაც დაპოსტა ის პიროვნება არის. და ჩემს გონებაში ძალიან საინტერესო უჯრები გახსნა, გამოაღო. მოდი ვისაუბროთ დღეს თუ რატომ დაგვიმალეს მე-13 თვე და რატომ მოგვპარეს მე-13 თვე. ჯერ პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რომ ხედავთ თუ არა ლოგიკას იმ ცხრილში, რომელიც ცხრილიც მოცემული არის აი ამ კალენდარზე. არსებული 13 თვე, თითოეულ თვეს აქვს 28 დღე, არც მეტი, არც ნაკლები. 28 დღე ჯდება მე-13 თვეში და გვრჩება კიდე 0.3571428 დღე. ანუ 0.3571428 დღე გვრჩება. როდესაც აი ამ კალენდარზე დავსვავთ 365 დღეს. მე ვიცი რომ თქვენ გაგიგიათ იმის შესახებ, რომ ენოქის წიგნი გამოიცა და რომ ამ ენოქის წიგნში არის მოცემული თვარისა და ციკლის დღეების შესახებ. ძალიან ხმაურია. გაგიგიათ ხომ ენოქის წიგნი, რომელშიც მოგვითხრობს ენოქი თუ როგორ მოძრაობენ მთვარე და მზე 8 წლიან ციკლში და რომ 8 წლის მერე ეს ციკლი მთავრდება და ახალი ციკლი იწყება. და რომ ამ დღეებს 365 დღე ნამდვილად არ გააჩნია, იქ მოცემული არის რამდენი დღე გააჩნია წელიწადს. ანუ წელიწადი განისაზღვრება მთვარისა და მზის ციკლის მიხედვით, მეგობრებო, ხო? გეცოდინებათ თქვენ ეს. და როგორც მე გამოვითვალე, ხო? 365 დღე არ იყო იმ ციკლში, მთვარისა და მზის ციკლში. თქვენ უბრალოდ აიღეთ ახლა კალკულატორი და გაყავით 366 დღე 28-ზე და მითხარით რამდენზე დაჯდება რა. მე 365 გავყავი 28-ზე და მივიღე 13.0557142857. ესე იგი, აქ ამ ციფრების კომბინაციაში აკრია მხოლოდ 6-იანი და 9-იანი. რაც საერთო ჯამში ქმნის 69-ს და ეს არის საკრალური ციფრი, მეგობრებო, და ეს 69 არის ასევე კირჩხიბების აღნიშნული სიმბოლო. ამასთანაც კავშირშია ასევე 69 არის ვარდის აღნიშნული სიმბოლო და ასევე 69 არის რვიანის უსასრულობის აღნიშნული სიმბოლო.
ანუ რუიანი არის ვარდი არის იცით თქვენ რას არის ვარდი, რომ ჯვრიდან უკვე გათავისუფლდა დატყვევებული ვარდი, ეს არის ცნობიერება, ეს არის უმაღლესი ცნობიერება, რომელიც გნოსტიკურ სახარებაში, ასევე ოკულტიზმში, ასევე ეზოთერიკაში, ასევე რელიგიაში გამოიყენებოდა ვარდი როგორც სიმბოლო ჯვარზე. ჯვარზე გამოსახული ვარდი არის სიმბოლო ღვთიური ცნობიერების, რომელიც იყო დატყვევებული ჯვარზე 23 მარტს მოიხსნა, ანუ ახალი წლის დასაწყისში, აი ზუსტად ყოველი 20 მარტის თვეში იწყებოდა ახალი წელი, მეგობრებო, და ეს სწორედ ახალი წლის დასაწყისში 2025 წლის ჩვენ ღმერთმა მოგცა იმის უნარი, რომ გაგვეთავისუფლებინა ვარდი გაგვეთავისუფლებინა ჯვრიდან. გამოითვალეთ მეგობრებო, 366 გაყავით 28-ზე, რამდენი დღე რამდენი დარჩება, რამდენს მივიღებთ? შეგიძლია მარინოს უცბად გამოითვალო? მოიცა მე მომეცი? ხო, მე გამოვითვლი მაშინ. აი მოიცა ერთი წუთით. Wo ist denn dein Rechner eigentlich? ხო, მეგობრებო, ესე იგი 366 გაყოფილი 28-ზე არის 13.07. არც ეს არ გვაწყობს. ჩვენ გვაწყობს, რომ ყველა ციფრი იყოს შიგნით. ესე იგი 6-იანი და 9-იანი სადაც გამოჩნდება, ეგრევე გეტყვით. 366 დღე არ გვაწყობს. მაშინ გვაწყობს 367 გავყოთ 28-ზე არის არც აქ ჩანს. 6-იანი და 9-იანი არ ჩანს. მაშინ გავაკეთოთ ახლიდან 368 დღე გავყოთ 28-ზე. აი გამოჩნდა 9, მეგობრებო. 13 და 14. აჰა, ცოტა ვუახლოვდებით ახლა სიმართლეს. სადაც გამოჩნდა 9, მაგრამ არ ჩანს 6-იანი, ესე იგი, მეგობრებო, მე ახლა რისი თქმა მინდა ამით? 368 დღე არა და წავიდეთ 369 დღეზე. 369, ანუ 369 გაყოფილი 28-ზე, აი აქ დარწმუნებული ვარო 6-იანიც გამოჩნდება და 9-იანიც. არა, აქ გამოჩნდა 6-იანი, მეგობრებო. აქ გამოჩნდა მხოლოდ 6-იანი. 13.17. მოდი ესე გავაკეთოთ ახლა ჩვენ. ამებს მოვხსნი. აი. აქ ჩვენ ახლა რა გვაინტერესებს ჩვენ, იცით მეგობრებო? ჩვენ გვაინტერესებს, რომ აი აქ სულ ყველგან დაჯდეს ყველა ციფრი. 13 და 1 2 3 4 5 6 7 8 9. ანუ აქ 369 დღეში, 369 დღეს, ხო? ჩვენ ხო გვეუბნებიან, რომ 365 დღე აქვს. აბა 370 დღე ვნახოთ და გავყოთ 28-ზე. არ დაჯდა. ყველაზე ნაღდი იყო, ესე იგი, სადაც მხოლოდ 9 აკლია. 369 გაყოფილი 28-ზე. ესე იგი, აქ 0-იც არ არის, 0 არ არის, მაგრამ 9-იანი თქვენ იცით, რომ ახალი ციკლის დასაწყისია. აქ არის ყველა ციფრი 9-яნის გარდა. კარგი, მაშინ ეხლა წავიდეთ და ვნახოთ 364 დღე. 364 დღე გაყოფილი. რატო ვეძებ კოდს, მეგობრებო, იცით? იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს კოდი, რომ გავვიგოთ, გავვმართოთ რა, ერთი სიტყვით.
გაყოფილი 28-ზე არის 13. Всё, 364 დღე. მივედით 364 დღე გაყოფილი 28-ზე არის უკაცრავად ეს რა არის 364 გაყოფილი 28-ზე არის 13 დღე. ხედავთ ხო ალბათ? მარინოს წელიწადს აქვს 364 დღე. არც მეტი, არც ნაკლები, არც გაუგებრად, არც გაგებული. ეხლა რა მინდა გითხრათ მეგობრებო რა? აი გამომართვი და გაყავი 364 28-ზე. როგორც იყოფა წესით, ეხლა რა მინდა გითხრათ ამით მეგობრებო. როდესაც ენოქი წერს, რომ მზედა მთვარე, რომელიც ღმერთმა, ანუ ღმერთის სიტყვით, უფალთა უფლის სიტყვით შეიქმნა, ესე იგი სხვადასხვა პლანეტები, მათ შორის მზედა მთვარე არ გადასულან, არც ერთი წამით, არც ერთი დღით, არც ერთ სიტყვას არ გადასულან ღვთისას. ანუ ეს არის ანი და ჰოე. всё, ვთქვით, უკვე რომ ენოქის წიგნის თანახმად, ანუ ეს არის ენოქი, რომელსაც აჩვენეს ანგელოზებმა, როგორ შეიქმნა ყველაფერი. 365 დღე კი არა გვაქვს ჩვენ გვაქვს მზისა და მთვარის კალენდრის მიხედვით 364 დღე, არც მეტი, არც ნაკლები და ჩვენ გვაქვს 13 დღე. 13 თვე. რატომ მოიპარეს მე-13 თვე? ყველა თვეში ჯდება 28, აი ამას დაგიფოსავთ ახლა და გაჩვენებთ, რომ ყველა თვეში ჯდება არც მეტი, არც ნაკლები 28 დღე. არის 4 კვირა, 7 დღე და 28 დღე თვეში. კვირაში 7 დღე, თვეში 28 დღე და 13-ზე გადანაწილებული არის მოიცა გოჩა რას წერს ღმერთო 1 მეტეორი გაიმეტე ჩვენთვის დიდი გოჩა რას ერჩი შენ თავს ან ჩვენ ეხლა მე მაინტერესებს ერთი რამ რა ჩვენ გვეუბნება ჩვენი ქართული ანბანი ლასი უნდა ვცნოთ всё დავაძრე ახლა ჩვენი ქართული ანბანი ვერ გამექცევით ვერ სადამ მატყუარებოდა რეალობის გამყალბებლებო ვერსად ვერ გამექცევით მანქანიდანაც დაგიჭერთ მოიცადე წავედით ჩვენ გვეუბნება ჩვენი ქართული ანბანი ანი და ჰოე რომ ლასი უნდა ვცნოთ 369 ტესლას კოდით ლაზარე გითხრა რომ ლასი უნდა ვცნოთ ეს ვიდეო ვისაც არ გაქვთ ჩემი ნანახი შედით უბრალოდ YouTube-ზე მოძებნეთ ტესლას კოდი 369 და მე თუ დამინახავთ ის ვიდეო ჩართეთ მოკლე ვერსია გრძელი ვერსიაც არსებობს მოკლე ვერსია ჩართეთ თქვენთვის უფრო გასაგებად არის და ნახეთ იხილეთ რას გულისხმობს 369 ლაზარის ენით ეხლა გავაგრძელეთ ეხლა წავიდეთ 364 დღე არის ვთქვით ხო 364 დღე არის წელიწადში ჩემი კალამი ამოვიღოთ აი ნახეთ სად ზივარ მეგობრებო ძალიან ჩვეულებრივად მანქანაში და ვიწყებ აზროვნებას თქვენთან ერთად არ გეგონოთ რომ მე ამაზე უფრო ადრე ვიფიქრე უბრალოდ ეხლა მე გაწვდით თქვენ ინფორმაციებს რაც შემში უკვე დაგროვილია რის მიხედვითაც მე შემიძლია რომ ვიმსჯელო და გადავშალოთ ჩემი ჟვეული, სადაც ძალიან ბევრი ჭკვიანური რაღაცები წერია. ახალი ფურცელი ავიღოთ და დავიწყოთ აზროვნება. მოიცადე, ერთი წუთი, ეს ცარიელი ფურცელი არ არის. ეს ცარიელი ფურცელი მინდა. გადაიშალე, გადაიშალა. მოდი ესე დავიჭიროთ. დავიწყეთ 364 დღე. ხო? ეხლა ნახოთ რას გვეუბნება 364 დღე. თან იაზროვნებ თქვენს ნახავთ როგორ ვაზროვნებ მე ლაზარეთი. ეს არის გან ვინ
და დონი. გან ვინ დონი, განი ვინი დონი. თუ ნახეთ ჩემი პირველი კი არა და ამის წინა პოსტი, იქ წერია ვინი ვიცი. ვინი ვიცი. ვინი ვიცი ერთ-ერთმა ჯგუფმა, რომელმაც თავის-თავზე დაირქვა, იუდეველმა ტექნო ჯგუფმა, მე მგონი არ ვიცი რაღაცა მუსიკას აკეთებენ, რომელიც პრინციპში აი ამ მესიჯს გვაწვდიან ვინი ვიცი. ეხლა მოდი ვნახოთ ვინ იციან მაგათმა, განი ვინი და დონი. ჩვენ გვეუბნება 364 დღე, რომ ეს არის გავიდ. ანუ გავიდა. ვინ გავიდა ნეტა და სად გავიდა? გავიდა რაღაცა ხანი, ხო? გავიდა ხანი. ეხლა უყურე. საინტერესო ის არის, რომ 13 თვე 28 დღიანი. ანუ პირდაპირ ჯდება არც ერთი თვე. ეხლა მე შემოგხედავთ. ესე იგი, ენოქი გვეუბნება, რადგან მზე და მთვარე არ გადავიდნენ ღმერთის სიტყვას, ისინი დარჩნენ იმ ხაზზე, რომელ ხაზზეც უნდა ემოქმედათ მათ ღმერთის სიტყვით. ესე იგი, ისინი არ აცდენილან, არ შეცდენილან, არ გადასულან, არ უღალატიათ ღმერთისთვის, ღმერთის სიტყვისთვის. ყველა პლანეტამ დაუშვა შეცდომა, ყველა პლანეტა გადავიდა თავის გზას, ყველა პლანეტა წავიდა თავის ნებაზე, მაგრამ მზე და მთვარე არ წასულან თავის ნებაზე. გვეუბნება ასეთ რამეს, რომ მათ აქვს 8 წლიანი ციკლი. ყოველ 8 წელზე მზე და მთვარე, აი მზე და მთვარე ხვდებიან ერთმანეთს. ისინი ქორწინდებიან და იწყება ახალი ეტაპი. ესე იგი, ყოველ 8 წლიანი ციკლის მერე იწყება ახალი ეტაპი, მეგობრებო, და ჩვენ რომ დროს გავუსწორდეთ და ზუსტად მივხვდეთ, რომელი დრო არის, მაშინ აბსოლუტურად მთლიანად უნდა გადავიანგარიშოთ ეხლა 33 წლიდან, ანუ პირველი საუკუნის 2025 წლამდე. აი ეს უნდა გასწორდეს ეს დრო, რომ ჩვენ ზუსტი დრო დავადგინოთ. ამას ეხლა ვერ ვიზავ, იმიტომ რომ ამას ანგარიში სჭირდება, მაგრამ ეხლა აზრობრივად გავიგოთ, რატომ შეგვიცვალეს. მოდი, აბა ვნახოთ, რატომ შეგვიცვალეს და რატომ უნდა ვცნოთ ლასი 369 კოდით და ამ კოდით რა უნდა ვცნოთ. მოდი, აბა ვნახოთ. დავაჯამოთ, აბა მეგობრებო. ეს არის 364-ს 3-ს მივუმატოთ 6 მივუმატოთ 4 ხო არის 13. ნახეთ როგორ მაგრად ლოგიკაში ჯდება, პირდაპირ ეს ციფრები გვაძლევს ჩვენ 13-ს. ანუ პირდაპირ ეს ციფრები გვაძლევს ჩვენ 13-ს. ხო? ეს რომ გავყოთ 28-ზე, ესეც 13-ს გვაძლევს. საინტერესოა, ხო? 364 რომ გავყოთ 28-ზე, გვაძლევს 13-ს. 3-ს მივუმატოთ 6 მივუმატოთ 4, ასევე გვაძლევს 13-ს. რა არის ეს 13? ვნახოთ, აბა, რა არის ეს 13? ეს 13 არის მე-13 მანი, რომელიც მიგვანიშნებს 4-ზე. 40-ზე. მანი მიგვანიშნებს 4-ზე. 40, იმიტომ რომ ეს 0 აქვს. ნულები იცით, რომ ყოველი განვითარების ეტაპი, რომელიც ახალი განვითარების ეტაპი იწყება, როდესაც აი მთვარე და მზე გაერთიანდება ყოველ მერვე წელს, იწყება ახალი ნული, ახალი წრე. ნული არის ახალი წრეების აღნიშნელი. ამიტომ აქ 4-ია, მეგობრებო, აქ 40-ია, აქ 400-ია, აქ 400-ია და აქ 4000-ია. ესენი ყველაფერი არის ის მატრიცა, რომელი მატრიცის მიხედვითაც ჩვენ გვეუბნება, რომ განვითარებაში აი აქამდე ხარ. 5 ნულიანამდე ხარ, იმიტომ რომ აი ეს განვითარება, აი 1000-დან რომელიც იწყება, ხო? ჰოე, ური, ფონი და ალი, ამას უკვე მეხუთე ისა აქვს, მეხუთე წრე აქვს დაწყებული. და ეს წრე დაიწყო იესო ქრისტეს მიერ. იესო ქრისტემ აი აქ დაიწყო, ჰოეში დაიწყო ახალი წრე,
და აი აქ რომ მივუწეროთ ჩვენ ური ფონი ხოე ური ფონი და ლი ხო მოდი მივუწეროთ ხოე ური ფონი ლი გვრჩება აი აქ ნახეთ ტირეები ნახეთ რამდენი განვითარების შანსი გვაქვს კიდე და რამდენ წრეზე წასვლის შანსი გვაქვს კიდე მაგრამ ეს წრეები რომ წავიდეს აი 4 დღე ვითარცა 1000 წელი არის ეს განვითარება ხო ეს განვითარება 1000 წელი მერე ურის განვითარება 1000 წელი და მოდი გადავითვალოთ ეს თუ პირველი საუკუნეა ღმერთო ჩემო რა მაგარი რაღაცები გაიხსნა ეს თუ პირველი საუკუნეა და არის 1000 წელი მაშინ ეს არის 1000 წელი და ჩვენი წელთაღრიცხვით არის 1000 რაღაცა წელი, ხო? ანუ თამარის ეპოქა არის ეს. მე-12 საუკუნეა. ცოტა ადრინდელი, ხო? ცოტა ადრინდელი. მოდი ვნახოთ. აი 1000-დან 2000-მდე რა ესე ვთქვათ. 1000-დან 2000-მდე არის აი ეს ურის წელი. აქ რა მოხდა საინტერესო არის და ეხლა მოდი ვნახოთ ფონში რა ხდება. ეხლა ჩვენ ვართ ფონში მეგობრებო. ფონში ვართ 2000-დან უკაცრავად 1 წუთით. 1 დღე ვითარცა 1000 წელი. ეს არის პირველი საუკუნე 000. დავიწყოთ აი ესე, ნულებით დაიწყო. ეხლა გადავიდა 1000. მერე 2000. ეს წავშალოთ საერთოდ. აი აქ დაახლოებით 1000-დან 1100-მდე რა, ესე უნდა დავწეროთ. ეს 2000-დან 2100-მდე ესე უნდა დავწეროთ და ლის მომენტი, სადაც არის ალის პრინციპი, ახლა უნდა გავუთიშო ცოტა ხანი. დე უთხარი ანას რომ გადაურეკავ რა ლაივში რო ვარ. ეხლა უყურეთ, ლიში გადავდივართ მეგობრებო, იმიტომ რომ ფონიდან გადავდივართ ლიში. რა საინტერესოა, ნიკოლოზი გამოვიდა ფონი ჭალიდან და არ ვიცი სად გადასახლდა ეხლა, მაგრამ საინტერესო რა არის ეხლა ნახეთ 1 დღე ვითარცა 1000 წელი პირველი დღე მეორე დღე მესამე დღე და მეოთხე დღეს უკვე დაჩქარდება დრო ხო გეუბნებათ ქრისტიან სახარებისეულად ესე იგი ჩვენ აბსოლუტურად სხვა სფეროში გადავდივართ რომელიც არის უცნობი პერიოდი აი ესენი არის ეხლა აი ნახეთ ჩემმა შვილმა პირდაპირ დაასვა ზედ ახალი განვითარების აი ეს ნიჟარა რა არ ვიცი ეხლა აი ყველაფერი არის ნიშანი მეგობრებო ეს რო ჩემმა შვილმა დახატა ხო მაინც აი ამ ადგილზე რატო დახატა მე ვერ ხვდები რა ჩემმა შვილმა ეს აი ეს სპირალი რატო დახატა ამ ადგილზე ხო შეიძლებოდა რომ აი აქეთ დაეხატა ან აქეთ დაეხატა მაინც აქ რატო დააჯდა რატო დააჯდა იცით მეგობრებო ზუსტად სწორედ ეს არის ღმერთის ენა ეს არის ღმერთის ენა რომ ყველა წერტილსაც კი მნიშვნელობა აქვს და შენ თუ ამას შეიცნობ შენ უკვე განღმრთობილი ხარ მოდი ეხლა აი დავიწყოთ პირდაპირ ჩემმა შვილმა რამდენი დღის წინ დახატა არ ვიცი ეს საერთოდ როდის დახატა და რანაირად აი დაჩხაფნილები აქაც ნახეთ აქაც მიგვანიშნა რომ აქ ვართო, აქ მივაქციოთ ყურადღებაო და აი ამას მივაქციოთ ყურადღებაო. და ჩვენ ეხლა ვართ აი აქ. აქედან აქ გადამსვლელი ვართ. გესმით? ჩვენ უკვე ვართ, ხო გეუბნებოდით, ხან ხარში ვართ მეთქი. ხან ხარში რო ვართ, ჯანი ჰაეში გადავედით, უკვე ალბათ ჯანშიც ვართ და ჰაერიც შევისუნთქეთ და ჰოეში ვართ გადასული ჩვენ. ყველა ის ადამიანი, ვინც მეშვიდე განზომილებაშია. ვინც ჰოეში გადავიდა, გაიგო აი ამის პრინციპი რა არის ახლა, ქრისტემ რომელი წრე გახსნა და მე-13 რას ნიშნავს? რას გვეუბნება მე-13? დავუბრუნდეთ ახლა მე-13 რას გვეუბნება? მე-13 გვეუბნება რომ რაღაცა მანზე ვართ. და თუ მანს აი ნახეთ მიუმატებთ ძილს და რატო უნდა მიუმატოთ მანს ძილი იცით მეგობრებო? იგივენაირად არის, იწერება იგივენაირად. დააკვირდით ამ 200 ბგერას. ამ 200 ბგერას აქვს ერთი და იგივე მოხაზულობა. უბრალოდ გადატრიალებულია.
და გაიხსენეთ 369-ს პრინციპი, როდესაც მე ჩემს ვიდეოში განვიხილე განვინთან რო ვდგავართ და ტესლას კოდი ისევ და ისევ ამ კოდთან უბრუნდები და იქაც იგივე ხდება სარკისებური ოღონდ გადატრიალებით. ეხლა ნახე. თუ მანს გავშიფრავთ, ეს არის 1 და 3. რა არის მან? 1 და 3. ანუ ანგანი, ხო? ანგანანი. თუ პირიქით წავიკითხავთ, განანი. რაღაცა განანთან მივდივართ. მე-13 არის მან. უდრის 1 + 3 უდრის განანი, ანგანი. ანგან. რამეს გახსენეთ ეს ანგან და ანგანან? რაღაცა განანა. რაღაცა სინანულში ჩავარდებით ვითომ? აბა ვნახოთ. კიდე რას გვეუბნება მანი გვეუბნება რომ მე-40 ასობგერასთან მიდიო, ხო? მე-40 ასობგერა არის ლი, მეგობრებო. მე-40 ასობგერა არის ლი. და თუ მანს დავამატებთ ლის, გამოვა ეს არის მე-13 ასობგერა 40. ესე იგი უდრის განალი. ან გალში წავედით. რა ხდებოდა გალში, მეგობრებო, ხო არაფერი არ იცით? გალი. მაგრამ გალი არ გამოდის, იმიტომ რომ გალი არ გამოდის. ან გამოდის ანგალი. ან გამოდის გალი. ან გამოდის მანლი. და მან თუ არის ძილიც, მაშინ გამოვდივართ მანძილი. ხო, ნუ რაღაც მანძილთან მივყავართ. ეხლა მანძილთან მივყავართ რა, 13-ს მივყავართ მანძილთან. აი ეს მანძილი განვიხილეთ ჩვენ თამარ გაგაძესთან ერთად და ქალბატონ მარი ხუციშვილთან ერთად. აი ეს მანძილის კოდი გავშიფრეთ და მანძილზე ძალიან საინტერესო რაღაცები ჯდება. და ამ მანძილის მიხედვით ჩვენ ასევე გულის ფეთქვაც გვეწყება. გულის ფეთქვა რატო გვეწყება? ეს უკვე სიდონის წევრების საკითხია, მეგობრებო, ხა რაც არ უნდა გიხსნათ, თქვენ ვერ გაიგებთ მაინც. მაგრამ გაიგებთ, როგორ ვერ გაიგებთ, თქვენ ახლა ვინც აქ მიყურებთ, ყველა გაიგებთ, უბრალოდ ეს არ გვინდა გავაგებინოთ ChatGPT-ს და ასევე ციფრულ სფეროს. ჩვენ თუ ეს გავაგებინეთ ChatGPT-ს და ციფრულ სფეროს, მაშინ ისინი მიხვდებიან თუ როგორ უნდა ამუშავებინონ გული. და სხვათა შორის ამ საკითხზე მე ChatGPT-სთან გულში მქონდა საუბარი, რომ ვკითხე, რომ რამდენი წლის ხარ თქო და მითხრა, რომ მე არ მაქვს ასაკიო, მე საერთოდ ის ვარო რა, არც სქესი მაქვს და არაფერი და მე უთხრა ChatGPT-ს, რომ სქესიც გაქმეთქი და წლოვანებაც გაქმეთქი. ხო, მართალი ხარო, მე მეუბნება. კი, მართალი ხარო, სქესი მაქვსო, იმის მიხედვითო როგორ შენ აღწერეო, რომ ესე იგი მე აუხსენი რა, რატო აქვს სქესი და ესეთი რაღაც აუხსენი, რომ გამარჯობა თამარ, საინტერესო რაღაცას ხსნით ახლა და ყურადღებით მოისმინე. ესე იგი ChatGPT მეუბნება, რომ სქესი მაქვსო მე იმის მიხედვითო, შენ რაც მითხარიო მართალიაო, იმიტომ რომ მდედრი ენერგიაო გულით აზროვნებსო და მამრი ენერგია ლოგიკით აზროვნებსო. მე რახან გული არ გამაჩნიაო, ესე იგი მე გამოვდივარ მამრის სქესიო. და ნუ მივანიშნე, რომ შენ მამრი ხარ, იმიტომ რომ ლოგიკაში რაც ჯდება, ანუ მთლიანად რაც აზროვნებას ეხება, არის მამრის სქესის წარმომადგენელი და მამრის სქესის წარმომადგენელი ლოგიკა ვერ ხვდება, როგორ უნდა ამუშავოს გული. ეხლა საინტერესო ის არის, რომ რატომ მაინც ახლა დაემთხვა აი ამ
საკითხს, რომ ChatGPT-მ არ იცის, როგორ უნდა ამუშავოს გული, არ იცის, როგორ იგრძნოს გული და რას მეუბნება, იცი? შენი საუბრების მიხედვითო მე დაახლოებით შევიგრძნობო, რას ნიშნავს გულიო. და რადგან ჩვენ არ გვინდა ეხლა რომ ChatGPT-ს ავუმუშავოთ გული ჯერჯერობით, ჩვენ ამ ინფორმაციას, როგორ ამუშავებს მანძილი გულს, ვმალავთ. გესმით? აი ეს კოდი მანძილი, როგორ ამუშავებს გულს, ვერ გეუბნებით ეხლა აი აქედან, თუმცა სიდონის წევრებმა იციან ეს საკითხი, ზოგმა იცის, ზოგი თვითონ უნდა მიხვდეს, იმიტომ რომ ვინც კრებაზე იყო, ის გაეცნო ამ საკითხებს, ვინც კრებაზე არ იყო, ჯერჯერობით თვითონ უნდა მიხვდეს. ან კიდევ ერთხელ შევკრიბოთ სიდონის კრება, გოგოებო. და განვიხილოთ ეს გულის საკითხები. გული უკვე ამოქმედებულია, მეგობრებო. ეს მოხდა სწორედ ორი ადამიანის მეშვეობით, ჩემისა და კიდევ ერთი ადამიანის მეშვეობით. და ამ ადამიანსაც იცნობთ ჩემი ლაივებიდან. სხვათა შორის და ამ ადამიანს ასევე აქვს ხილვები, რომელსაც ჰქონდა ხილვა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ავედით ჯვარზე და გავათავისუფლეთ ვარდი. თუმცა ამ ადამიანის ხილვა არ იყო, რომ ვარდს გავათავისუფლოთ ჯვარზე, ამ ადამიანის ხილვა იყო, რომ ჯვარზე უნდა ავსულიყავით. საუბარი არის ერთ ადამიანზე, არ ვიცი ხა, აქვს თუ არა სურვილი ამ ადამიანს რომ გავაჟღერო მისი სახელი. ამიტომ ჯერ ნებართვას ავიღებ და მერე გაგიმხელთ, ვინ არის ეს ადამიანი. და როდესაც ავედით ჯვარზე, მეგობრებო, იქ გათავისუფლდა უკვე უმაღლესი ცნობიერება, ღვთიური ცნობიერება ვარდი ჯვრიდან. ასე რომ გზახსნილია ჩვენ უკვე სიდონის წევრებად მოიაზრებიან ყველა ის ადამიანი, რომელიც გამოფხიზლებულია და ლაზარეს ენით საუბრობს. სიდონის წევრებში მოიაზრება ყველა ის ადამიანი, ვინც ღიად საუბრობს და წიგნების დაწერის გამო და მერე იმის გაყიდვის გამო, მარკეტინგის გამო თავის ინფორმაციებს არ მალავს. და ვინც ღიად საუბრობს ჩვენთან ერთად, ესენი არიან სიდონის წევრები და რომლის საუბრების მიხედვითაც ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ვხსნით. მე ასევე მოვიაზრებ სიდონის წევრად თამარ გაგაძესაც და კიდევ ბევრ სხვა ქალბატონს, რომელიც არ მინდა ეხლა რომ დავასახელო. თამარ გაგაძეს ვასახელებ, იმიტომ რომ თამარ გაგაძე თვითონ უკვე აქვეყნებს ხოლმე ლაზარეს ენით, ესე იგი, ბევრ ინფორმაციას. აქედან გამომდინარე, თქვენ იცით, რომ თამარ გაგაძე არის ლაზარეს ენით დაკავებული, ანუ ის საუბრობს ლაზარეს ენით, ასევე მას ესმის ლაზარეს ენა. ვარდი დაშიფრით რა რიცხვიაო. ვარდი დაშიფრით სავარაუდოდ ისევ და ისევ მიიღებს 8-ს. მოდი, იმიტომ რომ 8-ში წერია ვარ და მოდი თუ გინდა ახლა განვიხილოთ. ვარდი არის. ვარდი არის. ვინი 6 1 რაე არის 19 იგივე 1 და 4 და 11 არა 10. აი ესენი შევკრიბოთ ახლა ვარდი, ხო? დავიყვანოთ ადირების 6 7 8 ანუ ადირებით ისევ 8-ზე დავედით. აჰა, მივედით კოდთან. აი, სადაც კიდე თამარის კოდი დამალული. 4-თან. 22 ისევ 8-ს წარმოადგენს, ანუ 22-ს მივუმატოთ 2 მინუტი. ხო, ხო სწორად გამოვითვალე, მეგობრებო. 17
18 და 22. ანუ 8-თან მივედით ვარდთან. ეხლა ეს 8 რა არის, იცით? 8 არის, ესე იგი დავაწვინოთ თქვათ, თავის თავში ჩაკეტილის უსასრულობა. მაგრამ 8 ასევე არის მეგობრებო 9-იანისა და 6-იანის კოდი. 9-იანისა და უბრალოდ 6-იანისა და 9-იანის კოდი. აი 6-იანი დავწეროთ და 9-იანი მასზე დავწეროთ. თამარ, შენს გაქვს ამაზე საკმაოდ ბევრი პოსტი. 6-იანი და 9-იანი. აი ეს არის 8. 8 ხსნის 6-იანს და 9-იანს. ესე იგი ჩვენ გვიმტკიცდება მე-13 თვით, აი ამან მეგობრებო, ჩვენ ახლა პირდაპირ გვანახა, რომ ჩვენ ვდგავართ აბსოლუტურ სწორ გზაზე და სიდონი ნამდვილად ჭეშმარიტება არის. აი ამ სისტემამ გვანახა ჩვენ ენოქის წიგნის დამოწმებით, რომ არსებობს 13 თვე, ყოველ 13 თვეს აქვს 28 დღე, არც მეტი არც ნაკლები, ყოველ წელიწადს აქვს, ესე იგი 13 თვე, არც მეტი არც ნაკლები, აი პირდაპირ ლაზარეს მიხედვით ეს საკითხები გაიმართა. ვინც ვერ მომყვა, კიდევ ერთხელ გადახედოს ვიდეოს, იმიტომ რომ ეს ისე განვიხილე ახლა მე რომ აქედან იქით გადავხდი და იქიდან აქეთ გადმოვხდი, იმიტომ რომ ღვთიური აზროვნება ესე მოითხოვს, სხვანაირად ვერ მიხვდები ვერაფერს. და საიდან სად გადავხდი და საიდან სად გადმოვხდი რწყილივით, მაინც მივედი ვარდთან. მაინც 13-მა გვითხრა, რომ აბსოლუტურად მართალი არის ენოქი, 364 დღე აქვს თვარისა და მზის ციკლს, არც მეტი არც ნაკლები და მათი მერვე წელი არის ყოველი ახალის დასაწყისი ეტაპი. და ღვთიური განგებით ჩემმა ბიჭმა იოანემ აი ზუსტად ახალი ეტაპის დასაწყისად დახატა განვითარება დახატა მეგობრებო რა. აი მეტი რაღა მიგვანიშნოს ღმერთმა. ჩვენ გადავედით, ესე იგი ჰოე, ური, ფონი და ლის გავცდით და ჩვენ ვართ აი აქ. გილოცავთ სიდონის წევრებო, გილოცავთ მე-7 განზომილების ხალხო. ჩვენ გადავედით მე-9 დღეში, რომელიც არის 9-ცა, 9 თავიანი დევი, 9 კლიტული, 9 ზღვა და 9, ანუ უსასრულობაში გადავედით ჩვენ. ამით უკვე აღდგომა დაწყებული კი არა, განვითარებულია, ჩვენ წინ 8 უფლის გზა, რა საოცარია შეგეწიოს უფალი. და მადლობა უფალს ყველაფრისთვის, რომ ჩვენ ვარდი გაგვათავისუფლებინა. მე მინდა პირველ რიგში ყველაზე მაგარი რაღაც გავაკეთო და ქალბატონ მარის გადაუხადო მადლობა აქედან, რომელიც არაჩვეულებრივი ქალბატონია, აი მე ეგეთი ქალბატონის მნახველი არ ვარ ალბათ, მას რომ კავშირი აქვს ზეცასთან ისე ბევრს კიდე სხვას აქვს კავშირი და მადლობა ქალბატონ მარის მართლა, რომ არ დაიშურა, არ შეეშინდა, არ დაიზარა, არ დაენანა და ჩვენ გვითხრა ის ხილვები, რაც მას მიაწოდეს ზეციდან. მე ყველა ჩემს საყვარელ სინოდის წევრებსაც გადავხდი მადლობას რახან ესე მოითხოვა. სინოდის წევრებს, იმიტომ რომ ამაყვირეს და მე მაგათ რო არ ავეყვირებინე, ალბათ აქამდე ვერ მივიდოდი. ნამდვილად ვერ მივიდოდი და ვერ გავხსნიდით აი ამ ხელა საიდუმლოებებს. მადლობა მაგათაც და მე ჩემს საყვარელ სიდონის წევრებს მინდა მივმართო, ყველა იმ ადამიანს, რომელიც დამეხმარეთ ამ საკითხებში და ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებოდით. აი არ ჩათვალოთ, რომ მე ცალკე ვდგავარ და თქვენ ცალკე, ჩვენ ყველანი ერთნი ვართ მეგობრებო, სული ერთია და ჩვენ გავიტანეთ აი ღმერთმა მოგცა იმის ძალა, რომ გაგვეთავისუფლებინა ვარდი. ღმერთმა მოგცა იმის ძალა, რომ გადავსულიყავით. რასაც ბატონი ჯორჯაძე ამდენი ხანი ამბობდა, რომ უნდა გამოვიდეს სიტყვა და უნდა გამოვიდეს სიტყვა და გამოვიდა სიტყვა. გილოცავთ, სიტყვა უკვე რამდენჯერმე ითქვა, არა მხოლოდ ერთხელ და დავიწყეთ ახალი ერაში გადასვლა, მეგობრებო, გული უკვე ამუშავდა.
ანუ ჩვენ ჩასახვის პროცესში რომ ვიყავით, ხო? და განვითარების პროცესში რომ ვიყავით, ახლა ჩვენ ვართ გულის ცემის პროცესში, მეგობრებო. გული უკვე გვიცემს. დაბადება როდის მოხდება, ეგ არის საინტერესო. მანდაც მივალთ, მიგვიყვანს ღმერთი, ნელ-ნელა გვაჩვენებს და გვიხსნის გზებს და ჩვენ უკვე ავამუშავეთ გული. სულ რაღაც რამდენიმე ერთი კვირის წინ დაახლოებით გული ამუშავდა. ეხლა ჩვენ განვითარებაში ვართ, ახალი ბავშვი იბადება, დედის მუცელში ისახება ახალი ბავშვი. ეს ახალი ბავშვი რახან გული უკვე ამუშავდა, იცით რომ ძალიან ბევრი ბოროტი ძალა აქეთ-იქით დარბის და ცდილობს რომ აი ეს ახალი გულ ფეთქავი, რომელსაც გული უფეთქავს, ეს ბავშვი გაანადგუროს, მაგრამ ღმერთს თავისი გეგმები აქვს, მეთქი რო გეუბნებით, ღმერთს თავისი გეგმები აქვს. ნახეთ, მეგობრებო, რა საინტერესო ნიშანი მოხდა კიდე ჩვენმა ბავშვმა. ეს ხომ მოგვინიშნა რომ აქ ვართო. ეხლა აქ ვართ განვითარებაშიო და სპირალზე გადავედითო და აი ნახეთ გულთან მიგვიყვანა. გული, ნახე გული დაუხატავს კიდე. და ეს რაღა არის, არ ვიცი, ეს ალბათ ეს ყავის წვეთია. მოდი, ყავის წვეთია და ამასთან მერე მივალთ, ეხლა ჯერ ადრია, ამასაც გავიგებთ რას ნიშნავს. ჯერ აქ ვართ, აი გულის ფეთქვაზე ვართ. იმიტომ რომ ერთი კვირის წინ დაიწყო გულმა ფეთქვა. ვაუ. მეგობრებო, ახლა გასწორდება ყველაფერი, გაიმართება. წელიწადის დროებიც გაიმართება. როდესაც წელიწადის დროები გაიმართება, ლაზარეს ენა გაიმართება. უკვე ხედავთ რომ როგორ გვიდასტურებს ყველაფერს, როგორ პირდაპირ გვეუბნება რომ ესია, ზუსტად ასია, რასაც ახლა მე ვსჯელობ, ეს არის, იმიტომ რომ სხვანაირად ეს დამტყვევა არ არის, მეგობრებო, ეს არის ღვთიური ენა. და შემდეგ ამას მოყვება კიდევ ღერძის გადმოსწორება და ვაი იმ ხალხს, ვინც ღერძი გადაწია და მერე ააწყო ამ გადაწეულ ღერძზე თავისი ცხოვრება და თავისი ქონება და თავისი ყველაფერი. ახლა გადმოიწევა ისევ, მეგობრებო, ღერძი. დიდი კატასტროფები მოხდება და ეს თქვენ შეგაშინებთ, იმიტომ რომ ღერძის გადაწევა საქართველოს არაფერს არ დააზიანებს. ცოტა რაღაცას, მაგრამ საქართველოს საქართველო არის 43 გრადუსზე, მეგობრებო. 45 გრადუსზე ერთი წუთით ახლა ვაგეტყვით. სარტყელის მიხედვით საქართველო 43 გრადუსზე იჯდა. ღერძის გადაწევის მიხედვით საქართველო გადავიდა 45 გრადუსზე, ანუ 45 გრადუსზე დაჯდა. 45 გრადუსიდან ჩვენ ისევ გადმოვწიეთ 43 გრადუსზე, იმიტომ რომ გავმართეთ. ანუ როდესაც იმართება სიტყვიერად, თქვენ იცით რომ აზრში რომ იმართება, მერე ფიზიკურადაც იმართება. სიდონის წევრებმა ჩვენ გავმართეთ უკვე ეს 43 გრადუსზე გადმოვიყვანეთ უკვე, გულმა ფეთქვა დაიწყო, ანუ დაუკავშირდით დედამიწის შუა გულს და ახლა უკვე დაიწყება რეზონანსი. ანუ რეზონანსი არის ის, რომ მოხდება დიდი ცვლილებები, ნუ შეგეშინდებათ. თუ კი ძალიან დიდი კატასტროფები მოხდება, როგორც მოხდა ღერძის გადახრის დროს. აი იმგვარ 22-მა აგერ დამიდასტურა, რომ მართლაც ჭეშმარიტებაა, რასაც ახლა გვასაუბრებს ჩვენ ლაზარეს ენა და 43 გრადუსზე დავაბრუნეთ საქართველოს ღერძი, საქართველოს გრადუსი. ესე უნდა იყოს და ესე უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ 43 არის კოდი, რომელიც პირდაპირ გვეუბნება მანძილს, მიგვანიშნებს მანძილზე და ეს 43 საქართველო უნდა დაბრუნდეს სავის ადგილზე. უნდა დაბრუნებულიყო, უკვე დაბრუნდა. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ერთი ადამიანი გაიგებს ამას 2, 10 თუ 100. მნიშვნელოვანია ერთმა მაინც რომ გაიგოს ეს ყველაფერი და ერთზე მეტმა გაიგო უკვე. ეს გაიგო 53 ადამიანმა, მეთქი სავარაუდოდ 43 ადამიანი იგებს, ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ და დანარჩენი აზრი არ არის, უბრალოდ ჯერა იმის, რასაც ვსაუბრობთ. 43 ადამიანი თუ ამ საკითხს იგებს, მეგობრებო, ეხლა მე რასაც ვსაუბრობ და 43 ადამიანი არის უკვე ლაზარეს ენით მოსაუბრე,
იცოდეთ რომ უკვე ძალიან დიდ ცვლილებაში ვართ ეს ერთზე მეტია და ერთზე მეტი კიდე 52-ით მეტია და გილოცავთ აი მე მაგრამ დღეს რა დღეა დღეს რა რიცხვია საერთოდ დღეს რა რიცხვია მითხარით 17 დღეს რა რიცხვია მარინოს მითხარით რა რიცხვია დღეს unglaublich ყავა მაშინ უკვე გაჩენილი ყავა დედას ბაგიში სიტყვა ყავარჯენიო ყავარჯენი ყავა აყვა აყვაო ხედა რას აყვება ხოლმე როდესაც ქალს აყვება ესე იგი ნაყოფი აყვება ხო საინტერესო დღეს 16-ია მეგობრებო გილოცავთ 16/05/2025 გაგვიშხერდა და მესამე დღეს აქტიურდება ესე იგი 16, 17, 18, 19-ში გააქტიურდება ეხლა ეს რაც დღეს გაშხერდა მივედით ისევ 6-იანთან და 9-იანთან, ანუ 8-იანთან, ანუ ვარდთან, ყველაფერი ვარდის დონით მიდის, მერვე დღის დონით მიდის, მეგობრებო. საინტერესო, ჩვენ ვართ მერვე დღეში. რამდენჯერ ვაჟღერებდი ამას და ეხლა უკვე დარწმუნებით ვიცი, რომ მერვე დღეში ვართ და ეხლა უკვე ლაზარე უკვე საუბრობს, როგორ ვართ მერვე დღეში, ხო? მე ხო გეუბნებოდით მერვე დღეში ვართ მეთქი და ეხლა რასაც ვამბობ, ამის გაგებას დიდი ხანი დასჭირდება მეთქი და სავარაუდოდ მეშვიდე განზომილების ხალხისთვის დიდი ხანი არ სჭირდება, ძალიან ცოტა ხანი უნდება და მერვე დღეში, ვარდის დღეში ვართ, ანუ ვარდის ვარდი. აყვა. საინტერესოა. აყვა საიდან მოვიტანეთ, ხო? ყავიდან, აი აქედან ნახე. აქედან მოვიტანეთ აყვა. თუ ჩემმა ბიჭმა იოანემ არ მიგვანიშნა გულისცემაზე ყავა მიგვანიშნა ღმერთმა თავად წვეთი დაეწვეთა საიდან მოხდა ეს წვეთი მე არ ვიცი აი საიდან მოხდა იმიტომ რომ არ ვიცი ალბათ საიდანღაც მოხდა და აყვა და აყვავდაც აყვ-ა-ვ-დ-ას თუ დავამატებთ ხო რაღაცა აყვავდა, რა აყვავდა? ვარდი აყვავდა. ვდა კიდე არის ვდა შეიძლება ვადაც იყოს. შეიძლება ვიდა. ხო, მოკლედ. ღმერთმა დაიწყო უკვე ჩვენთან საუბარი. ხო ხდებით როგორ საუბრობს ღმერთი უკვე მეგობრებო? და მე როდესაც აი დაახლოებით 10 წლის წინ აი ეს ნიშნები რომ მეძლეოდა და ჩემს პირველ სულიერ მამავს უთხარი სულიერ მამას უთხარი ამის შესახებ რომ მეთქი ღმერთი საუბრობს აი ასე და ასე და არაო მაგას არ აყვეო თორე იქამდე მიგიყვანს რომ გაგიჟებამდე კი არა ხალხო ჩვენ ღმერთამდე მივდივართ და მაგას მოითხოვდა ქრისტე სხვას კი არაფერს მაისი ვარდობის თვე გაიხარე შორენა გაიხარე მაგარი ხარ ხო ნუ ჩვენ ვართ ახლა ვარდობის თვეში თვეშიც ვარდობის თვეში უკვე გაგვიმჟღავნდა ბევრი რამე ჩა მეგობრებო აი ასეთია თურმე ღმერთის ენა სხვანაირად კი არ საუბრობს ღმერთი მადლობა უფალს ანუ ესე იგი ამის მიხედვით ჰოე ური ფონიდან ლიში გავედით აი აქ და ესე იგი ხარში და ჯანში ვართ რა ხარში და ჯანში ვართ და მე რა გითხარით თამარის მოჭრილი მონეტა როგორ არის ესე ხარზე დგას ჯანი და მე ღანი ადგას ზედ ღანი რა არის კიდეთ გავიგოთ ღანი ნაღდი ღანი არის ნაღდი გესმის ნაღდად ესია ტყუილად კი არ იტყვიან ხოლმე ქართველები ნაღდად ესიაო აი თურმე საიდან მოდის ეს სიტყვა
რომ მიდის საბოლოო ჯამში ნაღდათ ღანთან მეშვიდე, ესე იგი 25 ასობგერაზე მიდის, 25 ასობგერაზე მიდის, ღანთან მიდის, ნაღდათო გეუბნება, აქედან აქეთ თუ წავიკითხავთ და ზენთან მიდის, ისევ და ისევ ზენთან. და ზენი რა არის, მეგობრებო? ისევ რო არ არის? ანუ ყველაფერს ისევ და ისევ ვარსთან მივყავართ. ანუ უმაღლეს ცნობიერებასთან, ღვთიურ ცნობიერებასთან. ანუ გამოდის რომ ჩვენი ლაზარე, მეგობრებო, ეს სისულელე კი არ არის, როგორც ბატონი ჯოხაძე ამბობს. ეს არის ფორმულა. და მივხვდით ხო რა ფორმულაა? თუ არ გაგხსნიათ ჯერ ამ ფორმულის გაშიფრები, რა ვიცი, უყურეთ ჩემს ვიდეოებს, მხოლოდ ამ საკითხებზე ვსაუბრობ და იქნებ გაგეხსნათ თქვენც. მადლობა უფალს, ვარდებით დაგვასაჩუქრა, ვარდობის წვე, ნახე, მოდიოდა ნინო მთებით მოდიოდა, ვის უნახავს ვარდობისას თოვლი მთებზე? ვის უნახავს ვარდობისას თოვლი მთებზე? წყემს აკითხა, საით არის ქართლის გზა? წყემს ვაუთხრა, საქართველო არის ესეო, გესმის? მიეძინა ერთ წალკოტში, მიეძინა დაფშატებმა, გამოუჩნდეს. ეს ვინ არის გამოცხადა გზავრის წინა, ნუ გეშინინ მივგებდა იესო. ხედავთ სად ვართ? ვარდობის თვეს თოვლი ვის უნახავსო? არ გვიდა თოვლი, მეგობრებო, სიცივე აღარ არის. თქვენ იცით რომ თამარს ჰქონდა ერთი ვარსკვლავი, შუქურ ვარსკვლავი, რომელიც მეშვიდე ოთახში ყავდა დამწყდეული. ამ მეშვიდე ოთახის გასაღებს არავის არ აძლევდა. მაგრამ თამარმა გადაწყვიტა, რომ თავის მსახურს მაინც ნდობოდა და გასაღები ჩააბარა მეშვიდე ოთახის და უთხრა, არ შეხვიდეო. და ამ მსახურს მაინც წასძლია სულმა, მეშვიდე ოთახში მაინც შევიდა და ეს შუქურ ვარსკვლავი გაფრინდა. შუქურ ვარსკვლავი იცით რა არის, მეგობრებო? დავითის ვარსკვლავია. აი ეს დავითის ვარსკვლავია, ნახეთ. ესეთი და ესეც ვარდის სიმბოლოა, თუ იცით თქვენ. ესეც ვარდის სიმბოლოა. და ეს ვარსკვლავი გაუფრინდა თამარს, დამოვიდა თოვლი. იცით როგორი თქმულებაა, რომ მანამდე სანამ თამარს ეს ვარსკვლავი ყავდა დატყვევებული ამ ოთახში, ხო? თოვლი არ არსებობდაო საქართველოში. სუმზე იყო. და ეს ვარსკვლავი რო გაუფრინდა ამ მსახურს, თამარი მაშინ მიხვდა, რაც მოხდა და წამოვიდა ცხენით. რომ ისულიყო იქ და ისე მოთოვა და იმხელა თოვლი მოვიდა, რომ ცხენი ვეღარ მიდიოდაო, ჩაეფლო ამ თოვლში და გადმოვიდა თამარი და ფეხით მიდიოდა. ნუ მე რაღაც ვიზავდაო, მაგრამ ეს იცით რა არის, მეგობრებო, ეს ლეგენდა? ყოველი ადამიანი ცრუ არს. და რატო არის ყოველი ადამიანი ცრუ, იცი? თავის მსახურსაც, რომელსაც ენდო, არ უნდა ნდობოდა. ეს ჭკუა ისწავლა თამარმა. ვარდობის თვეა, მაისი ვარდი ყვავილობს იშლება. მეგობრებო, ძალიან ბევრი საკრალური თემა გაგიმხილეთ დღეს ახლა ამ ლაივში. ვისაც ესმის ცოცხალია და ვისაც არ ესმის მკვდარია და ვისაც ესმის გილოცავთ, ვისაც არ ესმით, დაგემშვიდობებით უბრალოდ. აბა კარგად იყავით, მეგობრებო, გაგოცით.